Android-ის მომხმარებლების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ მათი მოწყობილობები ყოველთვის არ ღებულობენ აქტუალურ განახლებებს. მართალია, დღე-დღეზე გამოდის Android 10-ის ოფიციალური სტაბილური ვერსია, მაგრამ Android მოწყობილობების უმეტესობა ისევ Android 8-ზე განახლებას ელოდება და ასევე ძალიან ბევრია მოწყობილობა, რომელზეც ისევ ძველი Android 5 ან 6 აყენია და ბუნებრივია ესეთი მოწყობილობები იდეაში ვერაზოს ვერ განახლებიან ახალ Android-ის ვერსიებზე. თუმცა ესე არ არის და ამ ძველ Android-ის მოწყობილობებსაც აქვს შესაძლებლობა, რომ ჩაწერონ სულ ბოლო და აქტუალური Android-ის ვერსიები და თუ როგორ, რანაირად და რის ხარჯზე, ამაზე ამ ვიდეოში ვისაუბრებთ. დავიწყოთ იმით, თუ საიდან ხვდება Android-ი ჩვენს მოწყობილობაზე. მაგალითისთვის, Xiaomi-მ შექმნა რაღაც ტელეფონი, რომელსაც აქვს ყველაფერი, რაც უნდა ქონდეს, მაგრამ არ არის მასზე ოპერაციული სისტემა, არ აყენია მასზე Android-ი. იმისთვის, რომ Xiaomi-მ დააყენოს თავის მოწყობილობაზე Android-ი, მან Google-ს უნდა გადაუხადოს რაღაც გარკვეული რაოდენობის თანხა, რის შემდეგაც უკვე ამ სრულყოფილ ტელეფონს უშვებს გაყიდვაში. მაგრამ თუ Xiaomi-ს მოუნდება თავისი მოწყობილობების ახალ ვერსიაზე განახლება, მას უწევს, რომ ისევ გადაუხადოს Google-ს ვერსია ახალი Android-ის ლიცენზიის საკითხად. სანამ Android მოწყობილობა არის ახალი და აქტუალური, სანამ ისევ ყიდის წარმოებელი მას და არსებობს მასზე მოთხოვნა, იხდიან ისინი ლიცენზიაში ფულს და ყიდულობენ Google-ისგან, მაგრამ თუ smartphone-ი არის უკვე ძველი და წარმოებელი უშვებს ბევრად უფრო ახალ მოდელებს, ბუნებრივია, მათთვის ეს აღარ არის აქტუალური და აღარ უღირთ ფულის გადახდა ყოველად, იმიტომ რომ მან მოდელს მაინც აღარ გაყიდიან და მისგან მატერიალურ სარგებელს ვერ ნახულობენ, სწორედ ამიტომ არის, რომ ძველი მოწყობილობები ახალი Android-ის ვერსიებს არ ღებულობენ. მაგრამ Android-ი არის open source ოპერაციული სისტემა, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ დეველოპერს, ანუ პროგრამისტს, რომელსაც გაუჩნდება სურვილი და აქვს საკმარისი განათლება, შეუძლია აიღოს ეს კოდი, რაღაცები შეცვალოს, გააუმჯობესოს, ჩაამატოს და შექმნას თავისი Android-ი. ესეთ Android-ებს დისტრიბუტივები ეწოდება და ძალიან ბევრი არსებობს. აქვე მინდა ვთქვა ისიც, რომ Google-ის Android-ი ყოველთვის იმ სიახლეებს, რომლებსაც გვთავაზობს თავის ახალ Android-ებში, იღებს ესეთი დისტრიბუტივებისგან და ყველა ის ფუნქცია ფაქტიურად, რომელიც ჩვენ უნდა ვნახოთ და ვნახავთ Android 10-ში, უკვე იყო ამ ალტერნატიული დისტრიბუტივების Android 8 და Android 9 ვერსიებშიც. ესეთი დისტრიბუტივები, რა თქმა უნდა, არის უფასო, ადამიანები ამას ენთუზიაზმზე აკეთებენ. ესეთი ერთი დისტრიბუტივი მე ისე შემიქმნია LG G2-ისთვის, რომელიც იყო Sprint-ის ოპერატორზე დაბლოკილი და ჩვენს მიერ შექმნილი Android-ი იყო ერთადერთი ვარიანტი, რომელიც ამ კონკრეტულ მოდელზე კოდი ხსნიდა, ესე ვთქვა, და გვაძლევდა შესაძლებლობებს გვემუშავებინა GSM ოპერატორებზე. მოდით ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ იმაზე, თუ რა გვჭირდება და რანაირად უნდა დავაყენოთ ეს ალტერნატიული ახალი ვერსიის Android-ი ჩვენს მოწყობილობაზე. ამის თათვის ჩვენ დაგჭირდება ამე ქილის ბოთლი და რა თქმა უნდა Android-ის დისტრიბუტივი, ანუ თვითონ პროგრამა, რომელსაც დავაყენებთ უშუალოდ ჩვენს მოწყობილობაზე. ეს პროგრამები შეგვიძლია ვიპოვოთ შემდეგნაირად. ჩემ შემთხვევაში ეს არის Galaxy S6-ი, თუმცა ანალოგიური სიტუაცია ზუსტად ნებისმიერ სხვა Android-ზეც და დაყენების ინსტრუქციაც არანაირად არ განსხვავდება იმისგან, როგორც მე დავაყენებ ამას Galaxy S6-ი, ასე რომ შეგიძლიათ თამამად გაემეორებთ. ანუ თუ ჩამოსკოლავთ, ნახულობთ ორ განყოფილებას, როგორიც არის Android Development-ი და Original Android Development-ი. ანუ ორივე ამ თემაში არის უამრავი ჩამონათვალი სხვადასხვა Android დისტრიბუტივის, რომელიც შეგიძლიათ დავაყენოთ ჩვენს მოწყობილობაზე. შეგვიძლია თითოეული მათგანი გავხსნათ, წავიკითხოთ, რით არის განსხვავებული, რით არის განსაკუთრებული. მოდი მე კი დავაყენებ Resurrection Remix. ეს არის Android-ის 9 ვერსია, როცა ჩემ შემთხვევაში Galaxy S6-ზე ბოლო Android-ის ვერსია, რომელიც არის ხელმისაწვდომი, ეს არის Android 7 და მას განახლების შესაძლებლობა ოფიციალურად აღარ აქვს. ROM, ანუ ეს თვითონ პროგრამა, რომელსაც გადმოვიწერ, ჩემ შემთხვევაში არის ორი ვარიანტი ამის და გადმოვიწერ, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ახალს. ამ დისტრიბუტივებს, როგორც წესი, არ მოყვება Play Store-ი და Google სერვისები, ანუ არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ გადმოვიწეროთ Play Store-დან რაღაცები, Play Store-ი უბრალოდ არ წერია მასში და ამისთვის ასევე უნდა გადმოვიწეროთ GAP-ს, ანუ ეს ნიშნავს Google Apps და მისი დაყენების შემდეგ ჩვეულებრივად გვექნება Play Store-ი და ყველაფერი, ანუ რასაც ვართ მე ჩვეულები და რაც ჭირდება. აქ უნდა ავირჩიოთ არქიტექტურა, რაც შეეხება x86 და ის x64-ს, ეს არის მოწყობილობებისთვის, რომლებშიც არის კომპიუტერის პროცესორები, ARM-ი და ARM64 არის მობილური არქიტექტურა. ჩემ შემთხვევაში 64-ბიტიანი სისტემა და პროცესორი მაქვს, ამიტომ ვირჩევ ARM64-ს. Android-ის ვერსია 9.
რაც შეეხება ვარიანტებს, ესენი განსხვავდება იმით, რომ Google-ის სერვისების და Play Store-ის გარდა, რაც უფრო დიდ პაკეტს ურჩევთ, იზრდება მისი ზომა და იზრდება პროგრამების რაოდენობა, რომლებიც მას მოყვება, თუმცა მე ყოველთვის ვიწერ Pico-ს, იმიტომ რომ არაფერი ზედმეტი აქ არ არის და არის მხოლოდ მინიმალური და საჭირო, რაც ჭირდება ჩვენს მოწყობილობაზე. მას შემდეგ, რაც ეს ფაილები გადმოვიწერეთ, აუცილებელია ესენი გადავიტანოთ ტელეფონში. ვაკოპირებ ორივეს და გადამაქვს შიდა მეხსიერებაში. ამის შემდეგ უკვე უშუალოდ კომპიუტერთან საქმე არ აქვს, თუმცა იგივე ფაილების გადმოწერა, რა თქმა უნდა, შეიძლება უშუალოდ smartphone-იდანაც, ანუ კომპიუტერი არ არის აუცილებელი და არ გჭირდება არანაირად. ამის შემდეგ ვთიშავ ჩვენს მოწყობილობას და შევდივარ Teoreopo Recovery-ში. რაც შეეხება Teoreopo Recovery-ში შესვლას, ეს სხვადასხვა კომბინაციით ხდება სხვადასხვა მოწყობილობაზე და სხვადასხვა ბრენდზე. უშუალოდ ამ კომბინაციებზე კი ნახსენებია იმ ვიდეოებში, რომლებიც კონკრეტულად ეხება კონკრეტული ბრენდის smartphone-ზე Teoreopo Recovery-ის დაყენებას. ჩვენ მოხვდით Teoreopo Recovery-ში და აქედან უკვე შეგვიძლია დავაყენოთ, მაგრამ თუ თქვენ ხართ დამწყები და პირველად აკეთებთ ესეთ რაღაცას, შეიძლება პროგრამა არასწორად გადმოიწეროთ, ამიტომ ყველა ვარიანტში გირჩევთ პირველ რიგში გააკეთეთ ბეკაპი. ბეკაპი აუცილებელია გააკეთოთ სისტემის, ბუთის, მოდემის და FS-ის. შეიძლება სისტემის და ბუთის არ გააკეთოთ და გააკეთოთ მხოლოდ მოდემის, ანუ მოდემი და FS-ი პასუხისმგებელია იმაზე, რომ თქვენ ტელეფონს კონდეს მიღება და კონდეს იმეი. თუ ამათ რაღაც მიზეზის გამო დაკარგავთ და არასწორად დააპრაშირებთ ესე თქვა ტელეფონს, შეიძლება ესენი დაკარგოთ და ამ ბეკაპის აღდგენის შემთხვევაში მიღებაც და იმეის დაგიბრუნდებათ. ბუთი და სისტემის გასწორება კი უკვე შედარებით მარტივად არის შესაძლებელი, მაგრამ მე გირჩევთ რომ ყველა ვარიანტში გააკეთოთ. რაც შეეხება დატას, ეს არის ის პროგრამები და თამაშები, რომლებიც თქვენ გიყენიათ. თუ გააკეთებთ ესეთი სახის ბექაპს, როგორც მე მაქვს მონიშნული, მისი აღდგენის შემთხვევაში თქვენი სისტემა დაბრუნდება ზუსტად ისე მდგომარეობაში, როგორ მდგომარეობაშიც იყო სხვა პროგრამის დაყენებამდე. ანუ გექნებათ იგივე ზარები, იგივე მესიჯები, ანუ აბსოლუტურად ყველაფერი. არანაირად ტელეფონს არ შეეტყობა ის, რომ თქვენ პროგრამა სხვა ქონდათ დაყენებული და შემდეგ ეს აღადგინეთ. მე გირჩევთ რომ ბეკაპი გააკეთოთ მეხსიერების ბარათზე, იმიტომ რომ შემთხვევით არ წაშალოთ ეს ბეკაპი Cellular Storage და თუ გაქვთ ჩიპი ჩადებული, აირჩევთ მას და გააკეთოთ ბუნებრივია მასზე. ბეკაპს შეგიძლიათ სახელით შეუცვალოთ და დააწეროთ ესეთი რაღაც, რომ მარტივად მიხვდეთ თუ ბევრი ბეკაპი გაქვთ, რომელი პროგრამა, რომელი სისტემის ბეკაპი არის ეს. ოფიციალური Samsung-ის. ამის შემდეგ swipe-ით იწყებს ბეკაპი გაკეთებას. როგორც ხედავთ, ბეკაპის გაკეთება დამთავრდა, შეგვიძლია დავბრუნდეთ საწყის მენიუში და თუ დავაჭერთ restore-ს, ნახავთ, რომ აგერ გვაქვს ოფიციალური Samsung-ის. თუ დავაჭერთ მას, გვაქვს შესაძლებლობა მოვნიშნოთ ის partition-ები, რომლებიც ბეკაპიც გავაკეთეთ, ესე ვთქვათ. თუ ყველა მათგანს მოვნიშნავთ, სისტემა დაბრუნდება საწყის მდგომარეობაში, როგორციც იყო ნებისმიერი მოქმედების განხორციელებამდე, ანუ ზუსტად ისეთში. შეგიძლიათ თქვენ დააყენოთ 10, 100 სხვადასხვა პროგრამა, მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ თუ დააბრუნებთ აი ამ სრულ ბეკაპს, სისტემა იქნება ზუსტად ისე მდგომარეობაში, როგორც მის წაშლამდე. ბუნებრივია ამ ბეკაპს მე არ აღვადგენ. და მოდით გადავიდეთ უშუალოდ გადმოწერილი პროგრამის დაყენებამდე. მის გაკეთებამდე რეკომენდირებულია შევიდეთ wipe-ში, advanced wipe-ში და მოვნიშნოთ შემდეგი რაღაცეები. Data ეს არის ჩვენი ინფორმაცია, ანუ ის თამაშები და პროგრამები, რომლებიც ჩვენ გვაქვს ჩაწერილი და ის ინფორმაცია, რომლებსაც ეს თამაშები ან პროგრამები ინახავენ. ეს არის cache-ი, დროებითი ფაილები და უშუალოდ სისტემა. Internal storage-ს არ ნიშნავთ, internal storage-ში წერია ჩვენი ფაილები, ანუ თუ internal storage-საც ავირჩევთ, ანუ ყველაფერი რაც წერია შიდა მეხსიერებაში წაიშლება, როგორიც არის ფოტო, ვიდეო, მუსიკა და ანუ ნებისმიერი სხვა. თუ internal storage-ს არ მოვნიშნავთ, ყველა ფაილი გადარჩება, რომლებიც გვეწერა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არ ეხება პროგრამებს და თამაშებს. შემდეგ swipe-ით ამ ყველაფერს ვშლით. ბრუნდებით ისევ საწყის გვერდში, ვირჩევთ install.
ჩვენ ნახულობთ ორ ფაილს, რომელიც ჩავწერეთ. ეს პირველი R2 არის უშუალოდ პროგრამა Android-ის 9, რომელიც დააყენება ჩემს Galaxy S6-ზე. OpenGaps კი არის Google-ის სერვისები, ანუ Play Store. ვირჩევთ პირველ მათგან, შეგვიძლია გადავასრიალოთ და შემდეგ დავაყენოთ მეორე ანალოგიურად, ან შეგვიძლია add more zips და ავირჩიოთ უკვე ეს gaps-ი და გადავასრიალოთ. ესე შემთხვევაში უკვე თანმიმდევრობით ჯერ ერთი დააყენდება, შემდეგ კი მეორე. აი უშუალოდ ახლა ნახულობ თუ რომელ პროგრამებს აყენებს ეს gaps-ი. ინსტალაცია დამთავრდა, შეგვიძლია მივცეთ reboot სისტემი. ეს წიჩკები არ გჭირდება და ავირჩიოთ don't install. ანუ ეს გვთავაზობს, რომ თვითონ თავარაპ recovery-მ დააყენოს სისტემაზე თავისი პროგრამა, რომელიც რაღაც შესაძლებლობებს გვაძლევს, მაგრამ რეალურად არ გჭირდება. როგორც ნახავთ, ნახეთ პროგრამა დაყენდა, ირთვება Samsung-ის ლოგო, შეიცვალა აი უშუალოდ სხვა Android-ის დისტრიბუტორის ლოგოთი, როგორც არის Resurrection Remix-ი. ვისაც გაინტერესებს, შეგვიძლიათ დაელოდოთ ვიდეოს ბოლომდე და ნახოთ, როგორი გამოვა ეს ალტერნატიული პროგრამა, როგორი იქნება Galaxy S6-ი Android 9-ზე. დარწმუნებული ვარ, რომ როცა გამოვა Android 10, იქნება შესაძლებელი მისი დაყენებაც Galaxy S6-ზე და სხვა ძველ მოწყობილობებზე. ასევე ვისაც გიყვართ განახლებები, ესეთი პროგრამები, ესეთი ალტერნატიული დისტრიბუტივები ძალიან ხშირად ახლდება ზოგიერთი მათგანი ყოველ დღეც კი, თუმცა კაკა მინიმუმ ესე ვთქვა, შეგიძლიათ იმედი გქონდეთ იმის, რომ კვირაში ერთ განახლებას მაინც მიიღებთ. რა შეეხება იმას, თუ რამდენად არის ეს ყველაფერი უსაფრთხო, მინდა გითხრათ, რომ რისკი არანაირი არ არსებობს, ერთადერთი, სანამ რაიმეს დაყენებას გადაწყვეტ, გააკეთეთ აუცილებლად ბეკაპი სრული და ეს ბეკაპი უმჯობესია ის გააკეთოთ ეს დებარაძე, იმიტომ რომ შეიძლება შემთხვევით მონიშნოთ internal storage-ი და თუ თქვენ internal storage-ს მონიშნავთ wipe-ის დროს, რა თქმა უნდა ეს ბეკაპი წაიშლება, რომელსაც შემდეგ უკვე აღარ აღადგენთ და დაგჭირდებათ უკვე კომპიუტერიდან უშუალოდ პროგრამის დაყენება, თვითონ Samsung-ის ოფიციალური პროგრამისას, რომელიც შეიძლება გაგიპრობლემურდეთ. იდეაში ეს ძალიან მარტივია, ძალიან მარტივი ინსტრუქცია, მაგრამ თუ თქვენ არ იცით და არ გაქვთ გამოცდილება, შეიძლება დისკომფორტი შეგიქმნათ, ესე ვთქვათ. როგორც ხედავთ, დაყენდა, Android 9 გვაქვს. ეს არის Android 9 მინიმალური gaps-ებით, რომელსაც აქვს Play Store, კალკულატორი, სეტინგები, მესიჯების აპლიკაცია, ბრაუზერი, მუსიკა და ანუ ყველაფერი ის მინიმუმი, რაც არის საჭირო. დანარჩენი შეგიძლია გადმოიწეროთ, ან უბრალოდ დააყენოთ უფრო დიდი ზომის gaps-ები, რომლებსაც ბევრად მეტი Google სერვისები და პროგრამები მოყვება. თუ მოგეწონა ვიდეო, ფიქრობ რომ საინტერესო და სასარგებლო იყო, აუცილებლად გამოიწერე არხი და დააჭირე ზანზალაქსას, რომ არ გამოტოვა ახალი ვიდეოები. ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.